მოგესალმებით ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ინტერვიუზე თანხმობისთვის. ჩვენ ამ თემის დაწყება გვინდა უახლესი საკითხით, რაც შეეხება ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესს. არც ერთი საშუალება არ იყო გამოყენებული იმისთვის, რომ ის ამ მისი სასამართლო პროცესის მონაწილე ყოფილიყო. აი ამ ფაქტს როგორ შეაფასებდით? მოგესალმებით, მითვლი რომ ძალიან საბარცხვინო რამე მოხდა, უპრეცედენტო რამე მოხდა. ხელისუფლება ძალიან ეშინიათ სააკაშვილი სასამართლოზე. ღია ტრიბუნაზე, სადაც მაშინება კიდე მეტი მომხრები მოიპოვოს, მათმა წინდა უხედავა პოლიტიკამ, ქართულოს წინდა უხედავა პოლიტიკა მოიტანა ის, რომ ნაცნობი მოძრაობა არნახულად პოპულარული გახდა და სამხოლოდ ხოლმე ქართლოსების სინდიზე, მეტი არავიზე. მე იმიტომ არ გავისტუმრე პირადად მე ნაცნობი მოძრაობა და ქართლოსებაში, იმიტომ არ ვიყავი თავის დროზე კოალიციაში, რომ დღეს გუხურებდე როგორ აბრუნებს ქართლოსება ნაცნობი მოძრაობას. მაშინ თქვათ იმ პერიოდში იმ კოალიციაში ზოგადად რა მიდგომები იყო, რაზე საუბრობდნენ, როგორ უნდა წარმართულიყო პროცესები და პარალელურად დღეს რას ხედავთ, მაგალითად აი წარსულის განმოსახედიდან დღეს როგორ მოხდა თქვათ აი ამ სამართლის აღსრულება? ბიზნეიბანშვილი პიროვნულად იყო წარმოდგენილი უფრო მაღლა, მაგრამ მაინც ჰორიზონტალური მართლობა იყო, სადაც ყველა პარტიას ჰქონდა თავის სიტყვა, გავლენები და სწორედ ეს გააღიზიანა ამან გააღიზიანა როგორც ჩანს ქართლოსებაში ჩამოყალიბებულმა ბირთმა, რომელიც მაშინ ჯერ არ ჩანდეს, იყო კობახიძე, დინარაძე, აი ამ კატეგორიის ადამიანები, რომლებიც შემდეგ მე მგონი რაღაცაში და გაატრიალება მოხდა რაღაცა 2016 წლის საფოს მაისისთვის რაღაცა შეგნით და უკვე მოხდა მანამდე ჯერ სალასანი გაისტუმრეს, მე რესპუბლიკური პარტიას, შემდეგ მე სად ყველა გაისტუმრეს და დარჩენ მარტო და უკვე თვითონ მართავენ სიტუაციას. კოალიციის დროს დაიწყო რეფორმები უზენაეს სასამართლოს, ნინო გვენტაძე დაინიშნა მაშინ მოსამართლე თავმჯდომარე, სადა ნინო გვენტაძე, როგორც კი კოალიცია დაიშალა და წამოვიდა დარჩა მარტო პარტია, პირველი რაც გააკეთეს ნინო გვენტაძე გაუშვეს უზენაეს სასამართლოდან. უამრავი ფაქტორი შეიცვალა, ადგილობრივი პარტიების შეიცვალა ვითარება და იქ დააბრუნეს ნაცნობი მოძრაობის ხალხი. სასამართლოებში ხო მურსიძეს საერთოდ გადმობარგდა ნაცნობი მოძრაობიდან უღირს ქართლოსებაში და უამრავ ეს შეუძლებელი იყო მოხდარიყო კოალიციის დროს. საქართველო საზოგადოებამ დაინახა თუნდაც რუსთავის მე-12 პენდენციური დაწესებულებიდან როგორ გადაიყვანეს მიხეილ სააკაშვილი გლდანის მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში და ასევე ბოლოს კადრებიც გავრცელდა ალბათ თქვათ მკურნალობასთან დაკავშირებით მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფისთვის საჭირო აპარატურის გადატანა როგორ ხდებოდა და ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს საქართველოს სახალხო დამცველის პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც გავტონილომჯარია არაერთხელ საუბრობდა მთლიანად აპარატი, რომ აუცილებელი იყო თქვათ საქართველოს მესამე პრეზიდენტის მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანა. თუმცა ეს ამ რეკომენდაციის გადაყვანაც არაფერს ნიშნავდა და თქვენ როგორ შეაფასებდით აი ამ პროცესს, აი ამ მიმდინარეობას? ქართლოსებას 2 ამოცანა, ურთიერთ გამოცხავი ამოცანა გადასაწყვეტი. ერთი მხრივ ტემპერატურა არ დასცეს, ანუ მუდმივად იყოს დაწეული ტემპერატურა, რათა იყოს დაძაბულობა და კრიზისის ყოთასე იმიტაცია, რათა სხვა საკითხებს ლაპარაკი არ იყოს. კორონავირუსმა წალეკა საქართველო. მე-4 ადგილზე ვარ სოფლიოში 1 მილიონ მოსახლეობაზე სიკვდილიანობით. კატასტროფული შედეგია და არ ამაზე ლაპარაკობს. ის მართავს სიტუაციას წინა, აკონტროლებს პარლამენტს, შეუძლია მთავრობის დამტკიცება, ბიუჯეტის დამტკიცება, აკონტროლებს პროკურატურას, სასამართლოს, პრეზიდენტს, ყველაფერს აკონტროლებს ქართლოსება. არანაირი საფუძველი არ არსებობს ქვეყანაში არსებობს კრიზისი. ის ხელოვნურად ქმნიან ის კრიზის ნაციონალური მოძრაობის სახით, რათა კურატება გადაიტანონ ამ მიმართულებით. ამ ფონზე ბუნებრივია სააკაშვილმა კარგად გაუგოს მომენტი და თვითონაც კიდე მეტად ცესრულდება ამას ყველაფერს და კიდე მეტად ჩიხში შეყავს. მეორე ამოცანა ამ უთეთ გამომრცხავი არის, რომ არალაპარაკოს სააკაშვილი. ერთი ხრივ მისი ამოწყობის სპეკულაცია ხდებოდა და მეორე ხრივ თვითონ არ ლაპარაკოს ამაზე. დაადუბონ და შესაბამისად კიდე მეტად შექმნა რაღაც გარკვეული რაღაც манипуляციის რაღაც საფუძვლები. ჯერჯერობით ისინი ამას უმკლავდებიან, მაგრამ ოდესღაც გაგრძელდება ეს ძალიან სათქმელი ერთადერთი გამოსავალი, როგორც კი ისინი მიაღწევენ რაღაცას და გადაიყვანენ სააკაშვილს ექსტრადიციით უკრაინაში, შეიძლება ამის შემდეგ დაცხრეს სიტუაცია, მაგრამ ვიდრე სააკაშვილი კიდე სიცოცხლის უნარიანია, ძალიან სამწუხაროა, როცა პატიმარზე ამას ლაპარაკობთ, ანუ ჯერ კიდე ვიდრე მას შეუძლია რაღაც ილაპარაკოს სასამართლოში, მანამდე ესენი აი ასეთ ადამიანს აწვალებენ. ახლა სააკაშვილზე მე არ კარგად ის ყველა რომ მე მისი კრიტიკოსი ვიყავი ყოველთვის. მე პრობლემა არ მაქვს სააკაშვილი ვაკრიტიკო კიდე, მაგრამ ვიდრე ასეთ მდგომარეობაშია ის ადამიანი, მომწოს თუ არ მომწოს, სიმპათიებს უფრო იმსახურებს ვიდრე ანტიპათიას. და აშკარად არხოვენ ყველა კანონს. ციხე მე ციხეში მუშაობ სააკაშვილის იუსტიციის მინისტრი იყო, მაშინ მეგობრები ვიყავით და მე ვიყავით ციხეში ერთ-ერთი ხელმძღვანელი. ადამიანის უფლებები მევალებოდა. ანუ ყველა უფლება დარღვეულია პატიმრისა.
ასეთ ძიმემ მდგომარეობაში დღეს არცერთი პატიმარი არა საქართველოში, როგორც არის პატიმარი სააკაშვილი. შეიძლება თქოს ყოველდღიურად ხედავთ ასეთ შემთხვევაში მართველი პარტიის წარმომადგენლების მხრიდან ერთგვარ გალაშქრებას ამ ინსტიტუტზე, კონკრეტულად სახალხო დამცველზე და ხშირ შემთხვევაში სახალხო დამცველსაც, ვთქვათ, ირაკ კობახიძე როგორც ამბობდა, რიგ შემთხვევაშიც ნაციონალურ მოძრაობის გაგრძელებათაც კი მოიაზრებდა და არის მსგავსი შეფასებები, ხო? რასთან გვაქვს საქმე, როდესაც მართველი პარტია ინსტიტუტს, რომელიც დამოუკიდებელია, ეს არ მხოლოდ ჩემი შეფასებით, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც, კელი დეგნანმაც თქვა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე დამოუკიდებელი ამ შემთხვევაში ორგანოა, ხო, ჩვენ სახელმწიფოში. თქვენ ხართ ახალგაზრდა ჟურნალისტი და ამიტომ კიდე რაღაც იმედები გაქვთ ამ კონკრეტისაგან. მე არც ახალგაზრდა არა ვარ და არ ჟურნალისტი არა ვარ და ჩვენ ყველა კითხოს პასუხი არსებობს და ამიტომ მე რომ მომცეთ მიკროფონი კითხო ვიღაცას რაღაცა, მე ვერაფერს ვერ ვკითხე, ამიტომ წინას არ ვიცი რომ ძამძიმე მდგომარეობაში ვარ. ანუ რა თქმა უნდა, რაც თქვენ ამბობთ, აბსოლუტურად თქვენ ჭეშმარიტებას ლაპარაკობთ, მაგრამ ამ ხალხს არ ადარდებს ჭეშმარიტება, ამ ხალხს არ უთქვით თამაში წესების გარეშე. ანუ მათ არ ადარდებს არავითარი წესები, რომელშიც ჯდება სახალხო დამცველი თავის კონსტიტუციურ უფლებას და გამომდინარე. არ ადარდებს. რო არ აპატიმრებენ სახალხო დამცველს, ჯერ კიდე ეს მიკვირს, უკვე იმდენზე დავიდნენ, რომ შეიძლება ხვალზე დააპატიმროს სახალხო დამცველი. აი ეს ამის გამკეთებლები არიან ასურ. თქვენ ჯერ კიდე გაქვთ ამ ქვეყნის იმედი და მე მიხარია, რომ თქვენ ამ ქვეყნის იმედი გაქვთ. მე არ ამაქვს ამ ქვეყნის იმედი. აი თერუბედურება არო და მე უკვე წინას არ ვიცი რასთან გვაქვს საქმე. გვაქვს უტიფრობასთან, ცინიზმთან და აბსოლუტურ სულ გამოკითხვებასთან. თუ გაუჭირდება სისხლსა და აღვლის ეს ხალხი, ჯერჯერობით არ უჭირს. საერთაშორისო ორგანიზაცია, საერთაშორისო ამნისტიამ გააკეთა განცხადება, რომ კონკრეტულად აღნიშნულ საქმე, რაც სააკაშვილს ეხება, ეს არის აშკარა პოლიტიკური შურიძიებაო, თქვა და ასევე ჩვენ გვესმის არაერთი კომენტარი დასავლეთიდან, ისინი შეშფოთებულები არიან ჩვენს ქვეყანაში არსებული მდგომარეობით და სამომავლო შედეგებში თვითონ ქვეყანას ხალხს, მეც თქვენც მათ შორის რა გველოდება, სანამდე შეიძლება მივიდეს ეს ტემპერატურა. ისინი არიან განწირულები, ან მარცხდებიან და საბოლოოდ კარგავენ ამ ქვეყანაში ცხოვრების შანსებს, იმიტომ რომ ძალიან სამარცხვინოდ იქცევიან, ან ასე უნდა გააგრძელონ, ვიდრე გააგრძელებენ. ჯერჯერობით ფული აქვთ, სიტუაციას აკონტროლებენ. ანუ ვიდრე შეიძლება თავისი, ისინი ხო თავის ოგუცეს, თავის ბრიშე, თავის ბიზნეს კრიშავენ. სხვა რაღაფერი არ ინტერესებს. პარლამენტის წევრების აბსოლუტური უმრავლესობა ან ეგმას რაქვია, ექსპორტზე მუშაობს, ან იმპორტზე მუშაობს. სხვა არაფერი არ ამდარდეთ, მაგრამ კანონებს ისინი არ მუშაობენ. ანუ ყველას თავისი ბიზნეს ინტერესები გააჩნია და ასე დაკომპლექტ ეს დღევანდელი პარლამენტი, ანუ ისინი მართლაც არავის არ უსმენენ. აღარ ჭირდება, მათ ჭირდება და გამარჯვება. მეორე ტური დასრულდა და მორჩა. დასრულდა 3 წლით, დაიხურა სახელმწიფო. აღარ აინტერესებს. რადგან სახელმწიფო ინსტიტუტი ახლა აღარ იმუშავებს, მე ვთქვია 24 წლამდე თუ ქართულმა ხალხმა, არა პარტიებმა, არა ოპოზიციამ, ქართულმა ხალხმა თუ არ მოინდომა ვადამდელი არჩევნები. ქართულ ხალხი დუმს, იმიტომ რომ ვერ ხედავს გამოსავალს. ერთი მეორეზე უარესები არიან. რატო უნდა იყოს ნაცვლად მოძრაობა ქართლოსების ნაცვლად? ან არა, ამიტომ ეს მომენტია, დაგველოდება, არაფერ არ გველოდება. დედამიწის ზურგზე მცხოვრები მოსახლეობის 80% ცხოვრობს ასე, როგორც ჩვენ. ჩვენ აღოდოქოს გონია სადღაც მივედით, არა, ჩვენი მატერიალები გაჩერდა და ბოლოს ადგურია. და თუ გონია რომ წავა, არ წავა, აიღო ბაგი და ჩამოხვიდე. ჩვენ მოვედით იქ სადაც ვართ დღეს. აი ეს არის დღევანდელი საქართველო. ასე ცხოვრობს დედამიწის ზურგზე მცხოვრები მოსახლეობის 80%. სა ჩვენ გვინდა სიარული დემოკრატიაში, ის 20%-ია მხოლოდ. ევროკავშირი, ამერიკა, კანადა, ავსტრალია, ახალი ზელანდია, იაპონია. კიდე 2-3 გამორჩა. მორჩა. მთელი აფრიკა, მთელი აზია, მთელი ლათინო ამერიკის უდიდესი ნაწილი ცხოვრობს აქ ჩვენ ცხოვრობ. აი ესე მინდობილნი ვართ, ამას ქვია ჰიბრიდული რეჟიმი. როცა არჩევნები ტარდება, მაგრამ არჩევნები არ ტარდება ამბოს, არა? როცა სასამართლო არის გამოკული, მაგრამ სასამართლო არ არის. წარმოიდგინეთ თქვენ მაგნიტოფონს დააწეროთ, კომპიუტერს დააწეროთ ხვანჭკარა. ეს ხვანჭკარა არ იქნება. ხვანჭკარა უნდა კონდე იყოს ღვინოსზე და არა კომპიუტერზე, არა? აი გაყალბებული იყო სახელმწიფო საწერია, სახელმწიფო, სასამართლო, პარლამენტი, არა არც ერთი მათგანი არ წარმოადგენს აი ამ სახელწოდებებს. ჩვენ ხშირად გაგვიგია სხვადასხვა ტიპის ბოიკოტი, ხო? ამ შემთხვევაში გულისხმობ თანამშრომლობის არარსებობის მექანიზმი, ხო? როდესაც ემიჯნებიან პარლამენტს, ტოვებენ მანდატს, გამოდიან და ასე შემდეგ. რა შვება ამ კუთხით ოპოზიცია, ვთქვათ, იყენებს თუ არა ამ მექანიზმს? თქვენი აზრით საჭიროა თუ არა რომ გამოიყენოს და საერთოდ ოპოზიციის, მე არ მხოლოდ ნაცმოძრაობაზე მაქვს საუბარი, ზოგადად მათ თუ აქვთ ის დღის წესრიგი, რომელსაც მიყვებიან გარდა სააკაშვილისა, რა თქმა უნდა. არა, თქმა უნდა, ეს სწორედ ამაზე წყდება გული, რომ ჩვენ არც ერთი ხელისუფლება არ შეესაბამება ხელისუფლების მოწოდებას და სიმაღლეს
და ოპოზიცია არ შეესაბამება ოპოზიციის მოწოდებას და სიმაღლეს. პრობლემა ამაშია. მაგრამ თქვია, ოპოზიციის კრიტიკა მაშინ როცა ხელისუფლება კატასტროფისკენ უწოდებს, უბიძგებს სახელმწიფოს, არა? ეს არის არასწორი პოზიცია. თუმცა თქო და მე ვერ ხედავ, ვერ ვეთარ რაღაც მეტნაკლებად გონირულ ქსევებს ოპოზიციდან. მათ ჩააგდეს ადგილობრივი არჩევნები, ჩააგდეს. იმის ნაცვლად ველაპარაკოთ გზებზე, წყლებზე, საცხავებზე, არ ვიცი, სახურავებზე, საბავშვო ბაღებზე, სკოლებზე ლაპარაკობდნენ პუტინზე და ივანიშვილზე. ანუ არც ერთი და არც მეორე არ მონაწილეობდა ადგილობრივ არჩევნებში. ერთადერთი, ვინც მეტნაკლებად ბოდიში გაარტყა ადგილობრივ არჩევნებში, ის იყო სამეგრელო. და იგივე, თქვია, ჩხოროწყუდა, იქ იყო თითქმის ყველა რაიონში მეტნაკლებად მოვიდნენ ხელისუფლებაში, საკრებულოებში ოპოზიციის წარმომადგენლები. ამას თავის მიზეზი აქვს. სააკაშვილი ამ პლუსი, პლუს ჩაბოსვლა მისი, გახარიას ფაქტორი და ანაკლიის თუშლებასი და ცხვირიდან აცვლა, ხო? ბათუმი მეტნაკლებად ვითარდება, ისინი ასე ხედავენ, მათ რაღაც ერთადერთი კინკი რაღაც საინვესტიციო პროგრამა ჰქონდათ ანაკლიის სახე და ისიც წაართვეს. ამიტომ სამეგრელოს ჰქონდა мотивация და მათ არ გაუშვეს ხელიდან. მათ დაამტკიცეს, რომ ამ ქართული ოცნების დამარცხება ძალიან ძალიან იოლია. თუ გაქვს мотиваცია, ასწორეთ თქვენ კითხვაზე. ოპოზიციამ ვერ შეუკნა სხვაგან სხვა რეგიონებში мотиваცია ამორჩეს, რომ სამეგრელოა რაღაცა განსაკუთრებული ჩვეულებრივი ჩვენერი ხალხი ცხოვრობს, მაგრამ მათ დაინახეს мотиваცია, რომ მათაც მიუღებელი ეს პოლიტიკა, რასაც მას თავს ახვევდა ქართული ოცნება. შესაბამისად ოპოზიციამ კეთილმოინებოდა, კი არ ჩააგდოს არჩევნები, არამედ არჩევნებს შეესაბამებოდეს. ოც ადგილობრივებია, ადგილობრივი და ეყოლა. პირადად ჩემთვის, უკვე ადამიანური დემოკრატიაზე ზრუნვა მგონია ჩემი ჭკუით, არა? ყველაზე უზენაესი არჩევნები არის ადგილობრივი არჩევნები. თუ ადამიანმა ისწავლა, რას ნიშნავს ადგილობრივი არჩევნები, უფრო ეფექტურად მართავს ხედავს უკვე ის მე პარლამენტში ვის მისეს და რატომ ისეს ხმა. ქვეყანაში არის უამრავი გამოწვევა, რაც თქვენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ, ხო, ეს არის პანდემია, ეკონომიკური პროცესები, თქვა ამ შემთხვევაში სურსათის წამლების, თქვა საწვავის ფასების გაზრდა, ხო, და ასევე ხედავთ თვითონ ორგანიზებულ ჯგუფებს, რომლებიც აპროტესტებენ საწვავის ფასის გაზრდას, ხო? ეკონომიკური მდგომარეობა და პანდემიის მდგომარეობა, რაც ქვეყანაში დგას, ცალსახად არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა და მისი მოსაგვარებელია, ხო? თუმცა ეს ხალხის იმედგაცრუება მის პარალელოდ რა პოლიტიკურ პროცესებს გვაქვს ქვეყანაში გროვდება, ხო? თქვენი აზრით, სამომავლო პერსპექტივაში ეს იმედგაცრუება რა ფორმით პოვებს გამოვლინებას? და ჩვენ მოქალაქეებისათვის ყველაზე ეფექტური იქნებოდა, სულ ადგილობრივ არჩევნებში თავისი კანდიდატები გაეყონა და საკრებულოებიდან დაეწყო და იქ მეორე რესურსია. თქო, იდეალური არ არის სიტუაცია, ძალიან გაკრეჭილია და გამოშიგნულია დღეს ადგილობრივი პარტიების ორგანოები. ერთ-ერთი განსხვავება კიდე კოალიციასა და ქართულ ცნებას შორის, როგორც კი კოალიცია დაიშალა, მაშინ პირველი რაც გააკეთა უკვე ცალკე დარჩენილმა ნაცულ ქართულ მოწებამ, პირველი რიგში გააუქმა ის რეფორმები, რაც დაწყებული იყო კოალიციის დროს, ადგილობრივ პარტიებს მეტი უფლებები ქონოდა, ბიუჯეტის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გააუქმდა. მერე წამოვიდა სასამართლოები, მანამდე პირველი იყო ეს მომენტი იყო. ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ეს არის არჩევნები, რათა ესეთი ადამიანები ქმნიდნენ თავის სიაღიდან პოლიტიკურ პარტიებს, ჯგუფებს, იყრებოდნენ სხვა თან სხვა ფორმა დემოკრატიის არარსებობს გარდა იმისა, რომ პოლიტიკური აქტიურობით ხდებოდეს შენ ინტერესების დაკმაყოფილება. პენსიის პრობლემა გაქვს, შეეკარი იმ პარტიას, რომელიც კვდება, რომ პენსიის პრობლემას მოაგვარებს. განათლების პრობლემა გაქვს, შენ შულებისათვის, შეეკარი იმ პარტიას, რომელიც განათლებაზე მეც ლაპარაკობს. ანუ პროგრამებზე უნდა იყოს ლაპარაკი და ერთმანეთ ლანძღვაგინებაზე. თქვენი პროგნოზები ხშირ შემთხვევაში, რაც მე მახსოვს და რაც ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს, ხშირ შემთხვევაში მართლდება და ერთ-ერთი კითხვა მექნება, სამომავლო საკითხზე კიდევ დაიწყო, კიდევ შემოვიდა ეს თემა. განსახილველად ესა რიგარეში არჩევნების შესახებ. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? მაინც ისევ დაიწყო ეს საუბარი ასე თუ ისე. ვიხილავთ კი მომავალი სამი წლის განმავლობაში რიგარეში არჩევნებს და რა ფორმა ექნება მას, რა წინაპირობები ექნება თქვენი აზრით? არავითარი საფუძველი არ არსებობს ამ წუთში რიგარეში არჩევნების, რა თქმა უნდა, ვილაპარაკოთ ბუნებრივია, მაგრამ არ არსებობს მისი დადგომისა. იმიტომ რომ შარმიშელის ხელშეკრულება ჯერ ერთი გააუქმა ქართულ მოწნებას, მერე ისედაც არ შესრულდა, იმიტომ რომ 53%-ზე მეტი ხმები აიღეს. ანუ არავითარი ბმა მოსალოდნელი ჰიპოთეტური რიგარეში არჩევნების არ არსებობს. თუ რამე არ შეიძლება ქვეყანაში არსებითად აწი მომავალში, ანუ უახლოს მომავალში, ან ფასების კატასტროფული ზრდა, ან ლარის კატასტროფული ვარდნა, უფრო სოციალურ მიმართულებით მაქვს რაღაც დაშვებები, რომ შეიძლება ამან გამოიწვიოს. დღევანდელი ოპოზიცია ქუჩაში სიარული და ბოიკოტირები და პარლამენტიდან გასვლა გამოსვლებით ამას ვერ მიაღწევს. არავით არის ისეს რიგი მათ არ აქვს, იმიტომ საზოგადოებას არ აქვს არჩევანი, რატო უნდა მოგიყვანოს შენ? როცა კი ბატონო, თუ გიდ უღირსი ქართული ოცნების, თქვია, სანაცვლო და არჩევანი არა აქვს. არჩევანი უნდა შეუქმნას და ამისთვის საჭირო, მე მგონი, რომ ჯობია ოპოზიცია ემზადებოდეს
ჩვეულებრივ მორიგი არჩევნებისათვის რომელიც იქნება 24 წელს და ნამდვილად იყურებს ზად ამისათვის. სამწელი წადი იქნება ბევრს ჩემთვის ძალიან ცოტა დროა მიუხედავად იმისა რომ წლები მაქვს, მაგრამ ახალგაზრდებისთვის და სხვებისთვის უფრო ძალიან დიდი დრო არ არის, ძალიან დიდი დრო. საკმარისი დროა რათა 0-დან რაღაც დაიწყო. დღეს ოპოზიცია არის 0-ის დონეზე. არაფერს არ წარმოადგენენ, არაფერს არ თავაზობენ საზოგადოებას. ამიტომ სამი წელი მშვენიერი დროა, რათა ჩამოაყალიბონ პროგრამა, როგორ დაძლიერონ მაგას სიღარიბე. რომ დრო ქართული ოცნება ვიდრე იარსებებს, იარსებებს სიღარიბე. როგორც მანქანა სჭირდება საწვავი, ისე ვერ წავა წინ. ქართულობა სჭირდება სიღარიბე. რაც უმეტი ღარიბი ადამიანი იქნება ქვეყანაში, მით უფრო აიოლი იქნება მათი ყიდვა. ეს არის მათი კონცეფცია და ეს უკვე დადასტურდა არაერთ და არა ასჯერ. ამიტომ მხოლოდ ოპოზიციას შეუძლია სიღარიბის დაძლევა. ქართულობა ამას არ გააკეთებს არავითარ შემთხვევაში. მას არ ჭირდება საშუალო ფენა. ნახეთ, სადა იღებს ყველაზე მეტი ხმა ქართულობა სოფლებში და რაიონებში. სად ყველაზე მეტი ღარიბი ადამიანია. დიდქალაქებში ყველგან მეორე ტური დაჭდა. ქართულობა შეიძლება ღარიბი ადამიანები. კეთილი მინებოდა გავტეხოთ აი ეს კონცეფცია. სიღარიბის წინააღმდეგ საქართველო არის საკმაოდ კარგი სახელმწიფო, პატარა, კომპაქტური სახელმწიფო, რომ სიღარიბი არ იყოს ჩვენთან. უამრავი ფული შემოდის ჩვენთან. ეს პული არ ნაწილდება სამართლიანად. ამიტომ აქ სამუშაო ძალიან ბევრი ოპოზიციას და სამი წელი ბევრის კი ცოტას კი არა თა მათ ჩამოაყალიბონ კაფე კონცეფცია თუ როგორ აპირებენ მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ილაპარაკონ არა პუტინზე ილაპარაკონ მე თვითონ შეარგოთ პრობლემა არა არამედ სიღარიბეს რაც პარტაჟი პრო მნიშვნელოვანია ვიდრე პუტინი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პაატა საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და რა თქმა უნდა უკეთესი მომავლის მოდინში. მშვიდობებით. იმედი მაქვს მომავლის იმედი მაქვს ახალგაზრდებთან ერთად სწორად დაბრუნდება. გაიხარეთ. წარმატებები, მადლობა კიდევ ერთხელ ინტერვიუსთვის. კარგად ზანდებოდით. ახლა მადლობა.